სიფრასო მეგობრებო, ჩვენ განვაგზობთ ამოცანების განხილვას. მათემატიკა მე5 კლასი მესამე ნაწილი. ავტორები გურამ გოგიშვილი, თეიმურას ვებხუაძე, იემებონია, ლამარა ຄურშიშვილი. ვართ აა ჩვენ მეოთხე პარაგრაფზე, ამ ციგნის. ეს არის ამოცანების ამოხსნა, განაყოფისა და ნაშთის გამოყენება. წინა ვიდეოებში ჩვენ განვიხილეთ აა საკლასო ამოცანების საკლასო დავალებების ამოცანები განვიხილეთ ჩვენ და ახლა ჩვენ გვაქვს განსახილველი საშინაო დავალებების ბლოკი, რომელიც იწყება 311 გვერდიდან. მაშინ ასე, მოდით შეუდგეთ. ახლა 311 311-დან გვერდი 311-დან გვერდი ამოცანა ნომერი 1. 7300 გრამი არის რა 7 კილოგრამი 7 კილოგრამი 300 გრამი 73 კილოგრამი თუ 7 კილოგრამი 30 გრამი რა თქმა უნდა 7300 გრამი ეს არის 7 კილოგრამი და 300 გრამი და სწორი პასუხი არის ბ მეორე ამოცანა сами ა მეორე ამოცანა 330 სმ ეს არის 3 მეტრი და 30 სმ 33 მეტრი ო 330 მეტრი თუ 3.3 მეტრი რა თქმა უნდა 330 სმ არის 3 მეტრი 30 სმ და სწორი პასუხია ამ ამოცანის არის ა მე 3760 сантиметр. ეს არის 7 მ 60 სმ, 7 მ 6 სმ, 7 მ 60 სმ თუ 76 მეტრი. რა თქმა უნდა, ეს არის 7 მ და 60 სმ. და სწორი პასუხი ამ ამოცანის არის პუნქტი გ. მე 4 ამოცანა 20420 გრამი. SRS. Ну, პირდაპირ ვიცით, რომ ეს არის 20 კილოგრამი და 420 გრამი. 20 კილოგრამი და 420 გრამი. და სწორი პასუხი ამ ამოცანის არის გ. Когда у тебя 22 12 гвердзе, სადაც ჩვენ գვლოდება, კიდე მთელი სერია ამოცანების. დღეს 30 დეკემბერი, 4 შაბათი, რა იქნება 7 იანვარს. 7 იანვრამდე ხო თუ არის ორ შაბათი, ის არის 7 იანვარი არის ერთი კვირა პლუს კიდე ერთი დღე. ანუ არის სამ შაბათი. მე-5 ამოცანის სწორი პასუხი არის პუნქტი დ. მე-6 ამოცანა ამჟამად 10 საათია, რა დრო იქნება 24 საათის შემდეგ? თუ 10 საათია, 24 საათის შემდეგ იქნება ისევ 10 საათი და მე-6 ამოცანის სწორი პასუხი არის ისევ დ. მე 7-ე ამოცანა, მე 7-ე ამოცანა გგეკითხება. აა, ამჟამად 10 საათია. რა დრო იქნება 50 საათის შემდეგ? ანუ 48 საათის შემდეგ ისევ 10 საათი იქნება და დაგურჩება ჩვენ 2 საათი, თუ ეხლა 10 საათია, 2 საათში იქნება 12 საათი. სწორი პასუხი არის გ. მე ამოცანა საათის ისრები ღამის 1:00-ს თუ იქნება, რა დრო იქნება 12 საათის შემდეგ? რა თქმა უნდა, იქნება დღეს 2 საათი და მერე ამოცანის სწორი პასუხი არის ა. მეცხრე ამოცანა საათის ისრები დღის 3 საათს უჩვენებს. რა დრო იქნება 15 საათის შემდეგ? აა ნუ 15 საათის შემდეგ თუ ეხლა დღის 3 საათს აჩვენებს 12 საათის შემდეგ ხამის 3 საათს გიჩვენებს და კიდე 3 საათი რჩება 6 საათი უნდა გვიჩვენოს საათის ისრებმა გვიჩვენონ მეცხრე პუნქტი. სწორი პასუხი არის გ. 10:00-დან ამჟამად 14 საათია. რა დრო იქნება 26 საათის შემდეგ? 24 საათის შემდეგ ისევ იქნება 14 საათი, კიდე 2 საათი გვაქვს, რომელიც არის ნაშთი, ანუ შესაბამისად 16 საათი იქნება. სწორი პასუხი 10:00-დანაც არის ბ მე-11 ამოცანა გეკითხება ესეთ რაღაცას აა 29 მმ 29 მმ არის რა რა თქმა უნდა 3 სმ 3 სმ და 9 მმ მე-12 ამოცანა გეკითხება 3 3450 კგ რა თქმა უნდა ეს იქნება 3 ტონა 450 კილოგრამი. მე-13-ე ამოცანა გეკითხება 1500 მეტრი იქნება რა, თქმა უნდა 1 კილომეტრი და 500 მეტრი. ანუ მე-13 ა მე-11 ამოცანის სწორი პასუხი ჩვენ გქონდა ბ ა მე12 ამოცანის სწორი პასუხი ჩვენ გქონდა ა და მე13 ამოცანის სწორი პასუხი არის ბ. ახლა გადავიდეთ მოდით მე14 ამოცანაზე. გაზრახული იყო 19500 ნერგის თანაბრად განაწილება 9 ნაკვეთზე. თუმცა განაწილების დასრულებისას რამდენი ნერგი გაუნაწილებელი დარჩა? რამდენი ნერგი დარჩა? ჩვენ უნდა გავყოთ მე14 ამოცანაში, ჩვენ უნდა გავყოთ 99500 90, ხო? ჩვენ აქ მივიღებთ. აქ იქნება 2, იქნება 18, 15, აქ 1960, აქ იქნება 654, ის 60 და ის იქნება 6, ის 54, ის 6. ანუ 2166 ენერგი განაწილდება და 6 ენერგი დარჩება. ანუ 6 ენერგი, 6 ენერგი რადგან დარჩება, სწორი პასუხი მე-14 ამოცანის არის უკვე გ. აი ეს არის ამოცანები, პირველიდან მე-14-მდე საშინაო დავალებების ა საშინაო დავალებების ს-დან და ჩვენ კიდევ გვაქვს აქ მ 15 ამოცანიდან 22 ამოცანამდე ამოხსნელი 23 12 და 23 წერტილზე და ამით ჩვენ დავკავდებით შემდეგ ვიდეოში, გემშვიდობებით, შემდეგ ვიდეომდე დიდი მადლობა ყურატებისთვის.